ასევე აქ იყო საკონსერვო კამპანია, რომელიც ამჩაეს პონტასიონის რეაბილიტაცია და დამუშავება, რომ მეუბრები კომპანია ქართულ კომპანიასთან ერთად ჩვენ დაიწყო აქ საქმიანობა. ჩე იგი რომ შევმი რომ ლიამ გვადე ხაზვა. ვაჭრობის შესახებ შეთანხმებას. ჩე რო შედინი ჩენინ. ასე საქართველოს ეკონომიკის მინისტრი ესტრაბელი. ვა ხალე იყო და ვთქვი კაუჯი ხაზო კაუჯი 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 და ჩინეთში. 5月13号 შეფასებული თავრობიდან და ეკონომიკის სამინისტროთი და სოფლის მეურნეობის სამინისტროთი სახელმწიფო მუშაობის პროექტი მაგალითად ანაკლის მაცხოვრებელი. დღეს სამხარეო ადმინისტრაცია სტუმრობდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ელჩი, რომელსაც გუბერნატორმა მიაწოდა ინფორმაცია რეგიონის საინვესტიციო კლიმატის შესახებ, სოფლის მეურნეობაში მიმდინარე პროექტების შესახებ, ასევე იმ პრობლემატიკის შესახებ, რომელსაც ვაწყდებით რეგიონის მასშტაბით სოფლის მეურნეობის კუთხით. საქართველოს მთავრობასა და ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის მთავრობას შორის უკვე ხელმოწერილია დოკუმენტი თავისუფალი ვაჭრობის შესახებ, რომელიც ქართულ მეწარმეებს, ქართულ ბიზნესმენებს შესაძლებლობას აძლევს თავიანთი პროდუქცია გაყიდონ მილიარდნახევრიან ბაზარზე. იმავდროულად აღინიშნა, რომ ჩინური მხარე გამოთქვამს მზადყოფნას აქტიურად ჩაერთოს ჩაის რეაბილიტაციის პროგრამის ფარგლებში. როგორც მოიხსენებათ, პირველი ინვესტიციები განხორციელდა და უკვე წალენჯიხის მუნიციპალიტეტში. ლაიდალ这个三米格州这个列万说年举行了一个非常友好务实的这个会见。 州长呢向我详细的介绍了三米格勒州它的这个资源，它对外合作的一些计划，以及州的这个经济发展计划。我认为呢，三米格勒州呢，与中国开展合作是非常有潜力的一个地区，它在旅游、在农业、在这个水利资源等等一些领域。 是有非常丰富的这个资源。那么中国呢，我这次来萨米格勒州呢，主要是想看一下我们中国企业在这儿经营的茶园，帮助格鲁吉亚恢复茶园的情况，并在这里品尝了在格鲁吉亚生产的中国绿茶。我认为呢，在萨米格勒州恢复茶园非常重要。 那么，将来的格鲁吉亚的茶就成为向中国出口的非常重要的一个农产品。也就是说，中国14亿人口的这个市场是格鲁吉亚茶的市场。特别是我们5月13号，格鲁吉亚和中国正式签署了自由贸易协定，它必将促进。 我们和格鲁吉亚，特别是和萨米格勒州的在各个领域的一个合作。